გამარჯობა ეთერში დღის სტუმარი მე ვარ თეა დაიშველი. დღის სტუმარი საქართველოსი და ჩვენი ქვეყნის ირგვლივ არსებულ რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან თემას შეეხება. Პირველი ეს რა თქმა უნდა არის უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებლის განცხადებები და ხელისუფლების საკმაოდ მძიმე რეაქცია ანდრი კასიანოვის შიშებზე, რომელმაც გუშინ განაცხადა, რომ საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილება რუსეთის ფედერაციისთვის პირდაპირი ფრენების განახლების შესახებ უკრაინის მოქალაქეების უსაფრთხოებას რისკის ქვეშ აყენებს და ფრენების აღდგენის შემთხვევაში უკრაინის საელჩო მათი ქვეყნის მოქალაქეების ევაკუაციაზეც კი იფიქრებს საქართველოდან. კასიანოვის ამ განცხადებას საკმაოდ მწვავე რეაქცია მისცა ხელისუფლებამ გუშინაც და დღესაც. ირაკლი კობახიძე დიპლომატის გზავნილებს პროვოკაციულსაც კი უწოდებდა. გურამ მაჭარაშვილმა კი დღეს გადაწყვიტა გეოპოლიტიკური რჩევები მიეცა ანდრი კასიანოვისთვის. კასიანოვმა კი მათ ურჩია, პოლიტიკოსებს ურჩია, რომ მის განცხადებებს ყურადღებით მოუსმინონ, დასკვნები ისე გამოიტანონ და მხოლოდ ამის შემდეგ გააკეთონ განცხადებები. უკრაინის საქმეთა დროებით ირწმუნებული კასიანოვი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროშია დაბარებული, იქ ის დაახლოებით 4 საათისთვის უნდა მივიდეს ახსნა განმარტებებისთვის და ვიდრე ის მინისტრის მოადგილეებს შეხვდება, ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ დღეს და გუშინ გაკეთებული განცხადებები და მათ შორის ანდრი კასიანოვის პასუხიც. Იცის რომ ფრენების აღდგენას არავითარი კავშირი არ აქვს რუსების მოზღოვებასთან საქართველოში. ამასთან დაკავშირებით უკვე სამი სპეკულაციური კამპანია გამოვიარეთ. ერთი იყო მარტში, მეორე იყო საფხულის სეზონში და მესამე იყო მობილიზაციის გამოცხადების შემდეგ. და ჩვენ დავამტკიცეთ, რომ სამივე იყო ცარიელი სპეკულაცია. არავითარი რისკები არ შექმნილა უსაფრთხოებისთვის, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, მათ შორის არც საქართველოს მცხოვრები უკრაინელების უსაფრთხოებისთვის. ეს ყველაფერი იყო ცარიელი სპეკულაცია, სამარცხვინო სპეკულაცია და რა თქმა უნდა კასიანოვის დღევანდელი განცხადებაც არის სამარცხვინო სპეკულაციური განცხადება. იმ შემთხვევაში დაჯერდებოდა ალბათ უკრაინელების ევაკუაცია საქართველოდან კასიანოვს, თუ ჩვენ ბუკებს გავაგზავნიდით უკრაინაში, მაგრამ ეს ქნებოდა პირდაპირი ჩართვა, საქართველოს პირდაპირი ჩართვა სამხედრო კონფლიქტში. ბოლო პერიოდში სამწუხაროდ ბატონ კასიანოვის ეს განცხადებებს აკეთებს, რომ მე მგონი მას ჩვენგან დაჭირდება დაცვა საკუთარი მოქალაქეებისგან. იმიტომ რომ საქართველოში რამდენიმე ათეულ ათასობით უკრაინის მოქალაქეა, რომელიც კარგად გრძნობენ თავს. რა შეეხება იმას, რომ მოქალაქეების რაღაც ევაკუაციაზე დაიწყო საუბარი ბატონმა კასიანოვმა, მე მინდა შევახსენო, რომ გეოგრაფიულად ცოტა გადახედოს ევროპის ტერიტორიებს და უკრაინის მილიონობით მოქალაქე ცხოვრობს ევროპის სახელმწიფოში და რუსეთის ფედერაციის მილიონობით მოქალაქე ცხოვრობს ასევე ევროპის სახელმწიფოებში. და ეს მილიონობით უკრაინელი და რუსეთის მოქალაქე თუ ევროპაში აჩხუბობენ, რატომ უნდა კასიანოვს რომ იჩხუბონ საქართველოში? კასიანოვის ნაცვლად ალბათ ჯერ დავიწყებდი ბევრი მადლობით და დავასრულებდი მადლობით. და ისე ახიკი არის კასიანოვზე, რომ მისი ეს განცხადება უთარგმნო და ჩამოურიგო სულ ყველა იმ დევნილს, რომელიც საქართველომ შეიფარა, გაათქო და დააპურა. და ვკითხოთ, რა ურჩევნიათ, თუ ექნებათ მარცხნივ წავიდნენ, კასიანოვს გაყვნენ და ევაკუაციის გზებით ისარგებლონ, თუ მარჯვნივ დარჩნენ ისევ საქართველოში. ამ ადამიანის განცხადებები სამწუხარო არის, საერთოდ ამოვარდმილი არის კონტექსტიდან, არადიპლომატიურია და ალბათ ის იძულებულია, რომ შეასრულოს გარკვეული დავალებები. თუ შეიძლება წაიკითხეთ ჩემი ყველა განცხადება სრულად და ორიგინალში. ჩდება გაუგებრობები, როდესაც ზოგიერთი ციტატა კონტექსტიდან ამოგლეჯილად ვრცელდება. ასე რომ წაიკითხეთ ჩემი ინტერვიუ სრულად, ორიგინალში და მიიღებთ ყველა პასუხს როგორც ერთ, ისე მეორე საკითხზე. ინტერვიუს 90% მიძღვნილი იყო იმ საქმეებისადმი, რომლებსაც ჩვენ ერთად ვაკეთებთ. გავრცელებული განცხადებები იყო თუ არა სპეკულაცია, ამას ვერ გეტყვით. შეხვდები მთავრ ის წარმომადგენლებს და ყველაფერს განმიხილავთ. რაც შეეხება ახალ ელჩს, მე ამის შესახებ უკვე ვისაუბრე საჯაროდ. ყველაფერი პრეზიდენტ ზელენსკის გადასაწყვეტია, ამიტომ დაველოდოთ მის გადასწყვეტილებას. ასეთი არის ანდრი კასიანოვის პასუხი მართლა ძალიან სამარცხვინო რეაქციაზე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან და როგორც უკვე ცნობილია, საუბარია ახალი ელჩის დანიშნვაზე, რომელიც ბუნებრივია დღევანდელმა იუბილარმა მსოფლიოს ერთ-ერთმა გმირმა 45 წლის ვოლოდიმერ ზელენსკიმ უნდა გადაწყვიტოს. საქართველოს ხელისუფლების არაადამიანური დამოკიდებულება საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მიმართ კი უკრაინის
უკრაინაში ომის ფონზეც კი მსოფლიოში განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა. შეერთებული შტატების ერთ-ერთი გავლენიანი პროკურორის რობერტ კენედის შვილი, თავადაც იურისტი და ადამიანის უფლებათა ცნობილი დამცველი ქერი კენედი, რობერტ კენედის ადამიანის უფლებათა ორგანიზაციის პრეზიდენტი და ამერიკის 95-ე პრეზიდენტის ჯონ კენედის ძმისშვილი, საგანგებო განცხადებას აქვეყნებს, სადაც წერს, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლეს აფრთხეშია და მისთვის შესაბამისი სამედიცინო სერვისის მიწოდებაზე პასუხისმგებლობა სრულად ეკისრება საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას. ისევე როგორც ყველა სუვერენულ სახელმწიფოს, საქართველოს მთავრობას აქვს ვალდებულება ადამიანის უფლებათა საერთაშორისო კანონმდებლობით დაცვა და დაიცვას ყველა პატიმრისა და პატიმრის ღირსება და უფლება, ჯანმრთელობა და კეთილდღეობა, წერს კერი კენედი. მიხელ სააკაშვილი კი კვდება და ახლა დრო არის მთავარი. ახლა ხან დავასრულე შეხვედრა მიხელ სააკაშვილის ბიძასთან, თემურ ალასანიასთან და მასიმო დიანჯელოსთან, მიხელ სააკაშვილის ადვოკატთან, რათა განგვეხილა მიხელის ციხეში მწამებლების შესახებ მაგნიცკის სია. ეს მაგნიცკის აქტის ავტორის უკვე ბილ ბრაუდერის ტვიტია, საიდანაც შევიტყვეთ, რომ სიაზე მუშაობა თითქმის დასრულებულია. დღესვე საქართველოს ხელისუფლების ანტიქართულ, პრორუსულ პოლიტიკას ტვიტერზე გამოეხმაურა ყოფილი კონგრესმენი ადამ კინზინგერი. ქართული ოცნება რუსეთისადმი სიყვარულს უკვე აღარც მალავს. ადამ კინზინგერი ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის მიერ ტელეკომპანია CNN-ზე თავდასხმის გამო აკრიტიკებს, სადაც კობახიძე CNN-ს საქართველოს წინააღმდეგ შეთქმულებაში ადანაშაულებს. მოკლედ, ასეთი იქნება ჩვენი სასაუბრო თემები სტუმრებთან ერთად. პირველი სტუმარი იქნება საერთაშორისო ექსპერტი და უსაფრთხოების დარგში ერთ-ერთი ძალიან საინტერესო სპეციალისტი გიორგი რუხაძე, სტუმრად გვეყოლება ექიმი ლევან ფერაძე და უკრაინის ამბებზე ვისაუბრებთ ნაციონალური მოძრაობის წევრთან, უკრაინის ამბების ერთ-ერთ კარგ სპეციალისტთან, ნიკო მიქაიასთან ერთად. როგორც გადაცემის დასაწყისში ვთქვით, უკრაინის სპეციალურ საგანგებო რწმუნებული ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ანდრი კასიანოვი დაბარებულია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში ახსნა განმარტებებისთვის. ის ალბათ მედიასთან გააკეთებს განცხადებებს და ჩვენ უახლეს ამბებს, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მანამდე კი გავაგრძელებთ გადაცემას, უფრო სწორედ დავიწყებთ ჩვენს გადაცემას გიორგი რუხაძესთან, რომელიც ჩვენთან არის სტუდიაში. გიორგი, მოგესალმებით და მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. რას გეუბნებათ თქვენ ეს დაუსრულებელი პერიპეტიები და უსიამოვნებები უკრაინის საელჩოსთან, ელჩის მოვალეობის შემსრულებელთან, მანამდე ყოფილ ელჩთან? უკვე საუბარია ახალი ელჩის ჩამოსვლაზე საქართველოში, მართლაც ომში ჩართული ქვეყნის წარმომადგენლობასთან. ისეთი დაძაბულია საქართველოს ხელისუფლების ურთიერთობა, რომ უხერხული ეს ძალიან რბილი სიტყვა ამ ყველაფრის შესაფასებლად. მოგესალმებით ტელემაყურებელს. მივესალმები. სამწუხაროა, სამწუხაროდ ასეა, ეს არის რეალური სურათი. მე უბრალოდ მინდა დავიწყო ექიდან, რომ მინდა პრეზიდენტ ზელენსკის დაბადების დღე მიულოცო და გამარჯვება უსურვო, იმიტომ რომ უკრაინის გამარჯვება არის საქართველოს გამარჯვება. მაგრამ ის, რასაც ვხედავთ ჩვენ უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელთან მიმართებაში, ის რიტორიკა, რომელიც ისმის საქართველოს ხელისუფლების მაღალ ჩინოსნებიდან, ეს პირდაპირ მიანიშნებს, რომ უკრაინა, ანუ მათთვის, საქართველოს ხელისუფლებისთვის, უკრაინა პარტნიორი, უკრაინა მეგობარი სახელმწიფო აღარ არის. უკრაინა მათთვის არის მტერი, უკრაინა მათთვის არის მოწინააღმდეგე და ისინი რეალურად საფრთხეს ხედავენ არა იქიდან, საიდანაც მართლა მოდის ეს საფრთხე, პუტინისგან და რუსეთისგან, საქართველოს ხელისუფლებას გულისხმობ, ოცნების ხელისუფლებას, არამედ ისინი საფრთხეს ხედავენ უკრაინისგან მომავალს მათთან მიმართებაში და შესაბამისად ადეკვატურად რეაგირებენ. და რეალურად ამას ვხედავთ ჩვენ, იმიტომ რომ სხვანაირად არანაირი ახსნა არ აქვს იმას. Ну, აი, შეიძლება დაუშვათ, რომ უკრაინული მხარე ცდება, ხო? შეიძლება ამეტებს, შეიძლება ომის მდგომარეობაში არ და რაღაცა განცხადებები აგრესიულია თავისი არსით. ჩვენ რო ბომბები გვეცემოდეს თავზე, ჩვენ როგორ განცხადებებს გავაკეთებდით, ძალიან საინტერესოა, ხო? ამ ხრივ, მაგრამ ჩვენ როცა ბომბები გვეცემოდეთ თავზე, ჩვენ ნახეთ როგორ გვერდში დაგვიდგა მაშინ. კი, რა თქმა უნდა, ორი აზრი არის. ახლა მოცემულ ბუკებზე უკან დაბრუნებაზეც, რომელსაც ასევე გაფუჭებულად თვლიან საქართველოს ხელისუფლების დღევანდელი წარმომადგენლები და ამბობენ, რომ უვარ
argisia da jangulia da araprădaru arga imis ucanda brune bazetski tan pulit. Chestedut uarsu obnebit amas Irakli Kobakhidze ertertim tavari politikuri figura dres chvens kveqanashi vichit rom tavari bizina Ivanishvilia magram kho ari rigitoba ara Irakli Kobakhidze ar aris nominaluri is ambobs rom tu bukebs ucanda brune pes omshi chartvas nishnavda am dros mteli msoplio iarakhs agzavnis ukrainashi da omshi aravin ar chart Slovakia a gadastevs zalyan male leopardebis tankebs magalitsa da esom Spiegelshi daitsera rom Germaniats tanakhmaa rom leopard 2 gaagzavs No ravitsi kho zalyan seri anu ertsul mosakhlize qvelaze meti iarari gadastsa Estonetma magalitsa Ukrainas da Estonetia arari omshi chartuli es aris zalyan chveulebrivi propaganda shishit manipulireba rodesats Kobakhidze an ra vitsi Gharibashvili საერთოდ ომზე ლაპარაკობს ეს არის უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ საკუთარი პრორუსული პოლიტიკის გამართლების მცდელობა საზოგადოებაში ეს შემთხვევითია ეს რიტორიკა ასე ემთხვევა ცნობილ პროპაგანდას რუსეთის თუ ეს დამუშავებული სპეციალური კარგად გაწერილი გეგმა რომელიც მუშაობს ქართული ხალხის ფსიქოლოგიაზე მათ შორის აი ნაკლებად განათლებული ნაკლებად ინფორმირებული საზოგადოების ტვინების გამოსარიცხად კი ეს არის დაგეგმილი კამპანია და ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ შეიძლება ის, იმიტომ რომ ეს რეალურად მხოლოდ უკრაინას არ უკავშირდება. Შიშებით მანიპულირება მუდმივად იყო ქართული ოცნების ძირითადი ხელწერა, ხო? ჯერ გვეშინოდა ბარბარე რაფალიანცის დღიდან დაწყებული. Რო აი მიხეილ სააკაშვილი დაბრუნდებოდა და მე რა ვიცი ნახევარ საქართველოს ისევ ციხეში გააუპატიურებდნენ და ამიდგვაშინებდნენ, მე კიდე სხვა რაღაცა შიშები, მე თურმე გარეთ გვართმევდნენ და ამის უნდა გვეშინოდეს, ახლა უკვე ასე თქვი რა თქმა უნდა საშინელია იმის ხილვა რაც მოხდა ბუჩაში ან ირპენში და ეს ყველაფერი და მოგონდ უკვე ამით აშინებენ საქართველოს მოსახლეობას რომ აი თუ თქვენ არ გინდათ რომ თქვენი ძოლები და შვილები გააუპატიურონ შობლები დაგიხოცონ უბედურება აი მაშინ მოდი მოდი რუსეთს დაუწვეთ, მოდი კაპიტულანტური პოლიტიკა ვაწარმოოთ, მოდი დასავლეთს წინააღმდეგობა გაუწიოთ, ხო, რასაც რეალურად აკეთებს ამ დროს გიორგი არ შეიძლება არ გავითვალისწინოთ ის რომ ბუჩამდე იყო აფხაზეთი იყო გაგრა დაუწვა შევარდნაძის ხელისუფლება რუსეთს და გაიმეორეს 2008 წელი საქართველოში რუსებმა ამიტომ შეუძლებელი არის მტერთან დაწოლის პოლიტიკის ეს ლოგიკა ჩვენთვის 2-2-4-ია ბუნებრივია მაგრამ პროპაგანდის მსხვერპლი როდესაც არის ადამიანი იმაზე ეს არ მოქმედებს და სამწუხაროდ ეს პროპაგანდა მუშაობს მაგრამ დაუბრუნდები აგრესიულ განცხადებებს უკრაინის ხელისუფლების ელჩის მოვალეობის სრულების და ზოგადად მაღალჩინოსნების მისამართით საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. Ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, რა გინდა არასწორიც არ უნდა იყოს მაგალითად უკრაინული მხარის განცხადება. Მე არ მგონია რომ არასწორია, მე მგონია რომ ეს ხალხი სწორად რეაგირებს და სამწუხაროდ ნდობის ასე ვთქვათ, ვოტუმი ამოიწურა საქართველოს ხელისუფლებასთან ურთიერთობის და შესაბამისად ის ხალხი რეაგირებს და ეს ყველაფერი ამ ფორმა მიიღო ეს ყველაფერი იმიტომ რომ ისინი აღარ ენდობიან საქართველოს ხელისუფლებას ისინი აღარ განიხილავენ მეგობრებად მაგრამ აი დაასრულე ფაზრს მიუხედავად ყველაფრისა არანაირი გამართლება არ აქვს რასაც ახლა საქართველოს ხელისუფლება აკეთებს და მაგალითი შეგვიძლია შევადაროთ ანუ თქვენ დამისახელეთ ერთი რომელიმე ევროპული სახელმწიფოს ან თუ გინდა არაევროპული სახელმწიფოს ხელისუფლება რომელიც აგრესიული რიტორიკით გამოირჩევა უკრაინის ხელისუფლებისადმი. ასეთი აგრესიული რიტორიკა აიქაც არ არის. ანუ უბრალოდ ბლოკავს მისის ბლოკავს ან ერიდება საერთოდ ზოგადად, მაგრამ ერთადერთი სახელმწიფო ეს არის ბელორუსი და ისიც კიდე რა ქვია ლუკაშენკოც ამ ბოლო დროს იმალება, ხო აღარ ჩანს. ვინა სომხეთი, აზერბაიჯანი, ყაზახეთი, ყირგიზეთი ირანი და ჩინეთი რო ირანი და ჩინეთია ისინი არაკეთებენ რუსეთის მხარდამჭერ განცხადებებს და ისინი არ ლანძღავენ უკრაინის ხელისუფლებას საქართველოს ამ ხრივ საქართველოს ვალი გამონაკლისი უნიკალური ვარ სამწუხაროში უკრაინაზე ხავდეს ანუ წარმოუდგენელია რომ ერთი ხრივ ამბობდე რომ ჩვენი პრიორიტეტი არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია ევროკავშირში გაწევრიანება და მეორე ხრივ ასე რეაგირებდე უკრაინის ხელისუფლების გზავნილებზე ხო წარმოუდგენელი ამბავია და მივდივართ იქამდე რომ აქ არის ანუ მივდივართ რომ საქართველოს ხელისუფლება და უკრაინის ხელისუფლება უკვე ერთმა
არის აღარინდობა, საქართველოს ხელისუფლება უკრაინას ზოგადად და ზელენსკის ხელისუფლებას განიხილავს როგორც საფრთხეს და შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ მთელი ევროპა და მთელი ცივილიზებული სამყარო წინააღმდეგობაში მოდის უკვე საქართველოს ხელისუფლების პოზიციასთან და ვინდა გრჩა, ხო მოკავშირედ გრჩება რუსეთი და შენი მოწინააღმდეგე ხდება მთელი დასავლური ცივილიზებული სამყარო, რისთვისაც სულ ერთი კვირის წინ ლავროვმა მაგალითად შეგვაქო, ხო? Da, peșcașat, prenebis, adgina, ce mă cutavoza? Ratom, anu. Da, gasa gebat, cu aicru, anu. Imitom rom, patara, sakartvelo, cinagam, da, gubas, uceți, da, sau leți. Ho, da, har, uceți, zruseți, sancție, store, da, aia, imitom, cutavoza, psragat, aset, cuat, Kabileus, ho, magram, ik, acui, ah, senaro, realoba, șețulilia, omi, se usa cartelom, da, ic, ho, da, se șem, da, se șem. Sam cuharo, aro, e. Da, am șecheba, irep, sa cartelom, se li supreba, ca și ca așa, ți-am agerut, critica sa arigeb, sta sa ulei partnerul. Ho, ai, da, critica se gada, val, da. Zalian, cudi, aro, sa cartelom, se li supreba, bis, arcet, maștom. Ai am განცხადებებს, არც ლავროვის, არც რა ქვია იმას, გავრილოვის დიპლომატიურ ურთიერთობების აღდგენაზე რო ლაპარაკობდა, ამაზე არ უპასუხა. Ერთადერთი პასუხი რეალურად იყო, რომ თუ აღადგენს ფრენებს ძალიან კარგი იქნება. Არა და იქ ფრენები არ იყო მთავარი. მთავარი იყო სხვა რაღაცები და იმაზე რასაც კაცობა შეუქო. ხო. ისთვის რა ქვია, უკრაინისთვის სანქციებს არ შეურთდა, არ შეერთება შეუქო. Პასუხი ჭირდებოდა და რის გამოც საქართველოს რეპუტაცია ნულს ქვემოთ არის დასული და New York Times სიდან დაწყებული, CNN-ამდე დამთავრებული, ხო? Anu, საუბრობს იმაზე, რომ საქართველოს რუსეთს ეხმარება სანქციებიდან თავის დაღწევაში და ამაზე კვალიფიციური პასუხის ნაცვლად კობახიძე ამბობს, რომ ქრისტიანა ამამპური არის რაღაც ნაცმოძრაობის აგენტი და CNN-ი არის კონტროლირებადი ტელევიზია და ოღონდ ა ეს ხო ამით არ შემოიფარგლება ნებისმიერი ორჯერ გააკეთა ევროკავშირის ევროსაბჭოს ტრიბუნიდანაც მათ შორის მის კულისებში მოვისმენ გუშინ იგივე განცხადება მეგონა გამოასწორებდა რაღაცნაირად მაგრამ ისევ ამ ორი დაადანაშაულა ეს სასაცილოა ჩვენთვის მაგრამ საბოლოო ჯამში სატირალი უნდა იყოს იმიტომ რომ იმ კატეგორიას, რომელიც აი ამ ხელისუფლების კონტროლირებად მედიას უყურებს, იმათ ეს მართლაც ჯერათ და მეორე, ეს აზიანებს საქართველოს რეპუტაციას, იმიტომ რომ აი ბილ ბრაუდერი ახსენეთ, ხომ? ბილ ბრაუდერიც ნაცმოძრაობის აგენტია, ადამ კიზინგერიც ნაცმოძრაობის აგენტია, კენედიც ნაცმოძრაობის აგენტია, რაჯ კაპური შვილიშვილი, რომელმაც რამე რო თქვას, ქართულოცნებაზე ისიც ნაცმოძრაობის აგენტი იქნება. არა და უყურეთ ბრალდებები, რომელიც გაისმა ჯერ New York Times-ში და შემდეგ CNN-ში და დასავლურ მედიაში ზოგადად ეს ძალიან სერიოზული ბრალდება, ამას კვალიფიციური პასუხი. Პასუხი ჭირდება, კვალიფიციური პასუხი. ის კი არა რომ Facebook-ის გვერდზე რო დაწერა კობახიძემ რაღაც კილომეტრ ნახევრიანი რაღაცა, ვინ წაიკითხავს, არამპური წაიკითხავს, ახლა ქართულად მაგის იმას რა გვია პოსტს თუ ადამ კიზინგერი. უყურეთ რა შეასაქმეა ბოლო ერთი თვის განმავლობაში ვინმეს გახსოვთ საქართველოს ხელისუფლების რომელიმე წარმომადგენელი, რომელიმე მსხვილ მედია საშუალებაში გამოსულიყოს და ან კვალიფიციურად აეხსნას, რომ ანუ ანამპურიც ცდება, ვიღაცაც ცდება, როდესაც საქართველოს აბრალებენ რაღა რუსეთისთვის მხარდაჭერას და სანქციების გვერდითაობაში. Მახსოვს ირაკლი კობახიძის ტყუილები. Ვინმე, ანუ საერთოდ ერთი ადამიანი პრემიერ-მინისტრი, სადაც ის ამბობდა იმას, რასაც უნდა აკეთებდეს წესით საქართველოს ხელისუფლება, მაგრამ არ ამბობს. ეს მოწმობს იმას, რომ იციან წესით როგორ უნდა მოიქცეს. ანუ სტატია მაინც დაწერონ ამ ხალხმა ცივილიზებული ფორმით, რომ რაღაც მილიონ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩამოვიდნენ New York-ში. ჩამოდი 4 დღის წინ. აი New York Times-ის პირველ გვერდზე იყო ეს უზარმაზარი სტატია, რომელიც 50 მეტრიდან დავინახე და წარმოიდგინე მილიონზე მეტი ტირაჟი აქვს New York Times-ს და ხო წარმოგიდგენთ ახლა ამანპურს კი არ დასიზმრებია ეგ ამბავი. წაიკითხა New York Times-ში და შემდეგ იმიტომ დაუსვა ევროკომისიის პრეზიდენტს ის შეკითხვა. რომ საქართველო არის ერთ-ერთი შავი ხვრელი სანქციებში. შავი ხვრელი რო არის და როდესაც ამდენი ადამიანი ამაზე ლაპარაკობს, ამას თუ შენ არ გაეცი კვალიფიციური პასუხი და ეს ეჭები თუ არ გაფანტე, მაშინ ხალხი დაიჯერებს ამ ყველაფერს, ამ შედეგები მოყვება. როგორ უნდა გაფანტონ? მარტო ჟურნალისტებმა ბათუმის პორტში 5-ამდე სანქცირებული გემი სანქცირებული გემი ამბობს. მაშინ ანუ აი რასაკე რას მიკეთებს? იმიტომ რომ ამით ხო საქართველოს დაზარალდება ძალიან დიდი ალბათობით უკვე ევროკავშირის შემდეგ პაკეტში საქართველოს ნახსენები იქნება როგორც შავი ხვრელი, ხო? ამან პორტთან ამაზე ისაუბრა უსულა ფონ დერ ლაიენმა, რომ მე მისი საქმის
პაკეტში არიან, მათ შორის საქართველოსთან დაკავშირებით და მეათე პაკეტში გაითვალისწინებენ. Ამის გამო რომ საქართველო დაზარალდება, ამაზე პასუხისმგებელი ხო ხელისუფლება არის, ხო? Და შესაბამისად, ამაზე უნდა კონდეს რეაგირება და არა ის სასაცილო, ასე ვთქვათ, რიტორიკა, ნუ აი ყველა რონაც მოძრაობის აგენტია. ისინი როგორ ჩანს თვლიან, რომ ამ სანქციების შედეგები მათ უკვე აღარ მოუსწრებთ, ან ისევე ამ შავი პიარით თუ რაღაცა უამრავი ტყუილებით მოატყუებენ. ალბათ მაგის იმედია. როგორც მაგალითად ახლა ამბობენ, რომ აი 2%-იანი ეკონომიკური ზრდა, ეს არის ჩვენი პოლიტიკის შედეგი, რომ ჩვენ დავამარცხეთ კოვიდი, მსოფლიოში ვერავინ ვერ ქნა მხოლოდ საქართველოს ხელისუფლება და ასე შემდეგ. ხო, ნუ მოკლედ ეს სრული სისულელეა, მაგრამ საბოლოო ჯამში აი ამ ყველაფრით თითქოს გვეცინება აი ამ რაღაც შეთქმულების თეორიებით, რომლის ნაწილიც არის ყველა და ყველაფერი, ოღონდ მხოლოდ ისინი ხდებიან აი ამ ყველაფრის ნაწილი. ბილ ბრაუდერი იქნება თუ მერაბ ბერძენიშვილი, აი არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. საბოლოო ჯამში ვინც პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება ამ კურსი აიღო სხვა მიმართულებით, რუსეთის მიმართულებით და განგაში ზარები ვინ შემოკრა, აი ისინი ხდებიან ნაცმოძრაობის აგენტები, ხო? Da, ახლა ჩინეთის რაღაცა ლიდერი ჯერჯერობით ამ სიაში ვერ მოხვდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩინეთის, ასე ვთქვათ, პირმა რომ მსგავსი განცხადება გააკეთოს, დარწმუნებული ვარ, ისიც ნაცმოძრაობის აგენტი იქნება. ოღონდ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ საქართველოს რეპუტაციას აზიანებს, იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი პასუხი კი არ ჭირდება, ამას ჭირდება კვალიფიციური პასუხი, რომ მართლა არ დაზიანდეს, იმიტომ რომ ეს ძალიან სერიოზული საკითხია. ანუ საქართველო აი ამ, ასე ვთქვათ, რიტორიკის შედეგად, როდესაც შენ ამას ვერ აკარწყლებ, შენ დგები უკვე ირანის გვერდით. სომხეთის გვერდითაც კი აღარ დგები, უკვე ირანის და ბელორუსის გვერდით დგები. უნგრეთის გვერდითაც კი აღარ. უნგრეთის და სერბეთის გვერდითაც აღარ დგები, იმიტომ რომ უნგრეთი და სერბეთი ამ შემთხვევაში სანქციებს არ მიუერთდა, მაგრამ ჯერ ერთი ფრენები არ არსებობს ამ ქვეყანას შორის და მეორეც კიდე ისინი რუსეთს ხელს არ უწყობენ მინიმუმ. შეიძლება ხელს არ უშლიან, მაგრამ ხელს არ უწყობენ. უნგრეთი იძულებულია, რომ ევროპის საერთო საგარეო პოლიტიკურ ჩარჩოს დაემორჩილოს. იმიტომ მიუერთდა ბევრი ისეთ სანქციებს, რომელსაც სულაც არ უნდოდა, რომ მიერთებოდა. საქართველო ამასაც კი არაკეთებს. და საბოლოო ჯამში ამას დაუმატოთ. Ну, минимум უნგრეთს თავი ქუჩი აქვს, ნატოს წევრია, ევროკავშირის წევრია, და ჩვენ ველოდებით. რიტორიკა, აგრესიული რიტორიკა, ხო? Ანუ ამ ყველაფერს უნდა დავუმატოთ, პლუს აგრესიული რიტორიკა, რომელიც ცდება უკვე დიპლომატიურ ჩარჩოებს და აი დღეს რა რეაქციაც ჰქონდათ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს, ეს არის უბრალოდ სირცხვილი, სხვა მეტი აი სიტყვა მე არ მაქვს ამაზე, აი რა შეიძლება დავამატო. ხო, როდესაც მთელი მსოფლიო ზელენსკის დაბადების დღეს უოცავს, როდესაც ფეისბუქი გადაჭრელდა იმით, რომ Thanksgiving კი არა, Thanksgiving-ის დღე არის დღეს, ხო? რომ ანუ ძალიან მნიშვნელოვანი გარდატეხა მოხდა უკრაინის გზავნის, ევროპალეოპარდებს შეტევით იარაღს აძლევს ევროპაც, ამერიკის შეერთებული შტატებიც, მეცაც გეტყვით, უკვე სერიოზულად შეიძლება იმაზე დაიწყოს ლაპარაკი, რომ ამერიკა მზადარი და ამერიკის ნებართვით ევროპული ქვეყნები მზადარია, რომ მას შეტევითი თვითმფრინავების გადასცენ და ამისთვის უკვე ამზადებენ უკრაინელ პილოტებს. ანუ ეს ფაქტობრივად რევოლუცია დახმარების არქიტექტურაში, სამხედრო ახმარების და არქიტექტურაში და ამ დროს შერაშვები უკრაინის ელს ლანძღავს საქართველოში და აგრძელებ აი ამ რიტორიკას, რომელიც საბოლოო ჯამში შენ გრიყავს პირველ რიგში. ანუ ამით უკრაინა კი არ ზარალდება, საქართველო ზარალდება, იმიტომ რომ უკრაინა უკვე იქ არის, სადაც არის, ის გამარჯვების გზაზე დგას. საქართველო სამწუხაროდ იზოლაციის გზაზეა და აი ერთადერთი რუსეთზე არის მიბმული და ჩამოკიდებული. თუ საქართველოს მოსახლეობა არ გადაარჩინა, აი ეს ანუ არ მოატრიალა ეს ტრაექტორია სასწრაფოდ. 24 თებერვლისთვის ალბათ უამრავ ხალხს ამის შემდეგაც კიდევ უფრო უნდა ველოდოთ. აუცილებლად. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის. ამ საკითხებზე გავაგრძელებ საუბარს ნიკო მიქაიასთან. რა ტიპის შეიარაღება Thanksgiving-ის სახელით შედის ახლა საჩუქრად იუბილარი ვოლოდიმირ ზელენსკის დაბადების დღეზე. მანამდე კი გიორგის კოლეგებს მოუსმინოთ, რა განაცხადეს მათ დღეს ბატონმა ვალერ ჩეჩელაშვილმა და გიგი კუბლაშვილმა და გავაგრძელებ საუბარს ნიკო მიქაიასთან ერთად.
განცხადება, იგივე ისევე როგორც წინამისი განცხადება ბუკებთან დაკავშირებით, ნიშნავს იმას, რომ არ არის შესაბამისი კომუნიკაციის არხები უკრაინასა და საქართველოს ხელისუფლებებს შორის, მათ შორის არც საელჩოების დონეზე. Იმიტომ რომ ამისთანა განცხადებების გაკეთება იძულებულია, ვთქვათ, დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელი გააკეთოს იმ შემთხვევაში, თუ მას არ აქვს შესაბამისი გარანტიები, რასაც იღებს ზოგადად დიპლომატი ამისთანა კომუნიკაციის შედეგად. ეს მეტყველებს უნდობლობაზე დღევანდელი ქართული ხელისუფლებისა, ერთი და მეორე, რაც ყველაზე არასასიამოვნო და ძალიან დასაფიქრებელია ჩვენთვის, არის ის, რომ არც ერთი ქვეყანა ესეთი ტიპის განცხადებას არ აკეთებს მხოლოდ ერთ ინფორმაციაზე დაყრდნობით. ესე იგი, მათ აქვთ ძალიან სერიოზული მონაცემები იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა იყოს მძიმე პროვოკაციები რუსული მხრიდან. დანარჩენი უნდა ვიფიქროთ და უნდა ვიყოთ მზად არც თუ ისე სასიამოვნო ბრწყალებში სიურპრიზებისთვის. Რა სიურპრიზებს შეიძლება ველოდოთ? ნიკო მიქაიასთან გავაგრძელებ საუბარს, სანამ კითხვით გადავალ ნიკოსთან, მე მინდა მისი სტატუსი წაგიკითხოთ, რომელიც ჩემი აზრით კიდევ ერთხელ შეახსენებს ჩვენს მაყურებელს ომის დაწყების დღიდან საქართველო-უკრაინის ურთიერთობებს. საქართველოში უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი აცხადებს, რომ უკრაინამ შესაძლებელია დაიწყოს საკუთარი მოქალაქეების ევაკუაცია საქართველოდან საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით. ოფიციალური მიზეზია რუსეთის მოქალაქეების დიდი რაოდენობით შემოსვლა საქართველოს და საფრთხე შეიძლება ძალიან დიდია. აი, ეს არის ქართული ოცნების ხელისუფლება. ხელისუფლება, რომელმაც ყველანაირად დაანგრია ჩვენი ისტორიული ძმობა და შეეკრა ჩვენს ბოლო საუკუნეების განმავლობაში ყველაზე დიდ მტერს რუსეთს. გახსოვთ ალბათ, როგორ გამოყარეს უკრაინელების სასტუმროებიდან, როცა გამოუცხადეს, რომ სახელმწიფო აქ თქვენს ცხოვრებას ვეღარ დააფინანსებსო. ისიც გაიხსენეთ, როგორ ლანძღავენ ეს პარაზიტები უკრაინის ხელისუფლებას და არასოდეს წამოცდენიათ პუტინზე ერთი აუგი სიტყვაც კი. ისიც გაიხსენეთ, როგორ უთხრეს პრეზიდენტ ზელენსკის პარლამენტში ჩართვაზე უარი. არც ის დაგავიწყდეთ, რომ კალაშნიკოვის ერთი ტყვიაც კი არ გაუგზავნიათ ფრონტის ხაზზე მაშინ, როცა მსოფლიოს ყველა ცივილიზებული ქვეყანა უკრაინას იარაღით ეხმარება და ამარაგებს. ისიც გამახსოვრებათ ალბათ, როგორ არ დასვეს აეროპორტში ბორტი, რომელსაც მოხალისეები უნდა წაიყვანა ფრონტის ხაზზე. არ დაგავიწყდეთ, როგორ მოგჭრეს თავი ყველგან და გაუღეს ფართოდ რუსებს კარი, გაუხსნეს გზა რუსულ ბიზნესებს და ფულს, რუსულ ფულს საქართველოში. არც ის გამოგჩეთ, რომ ლავროვი გვიქებს ხელისუფლებას და დღე-დღეზე პირდაპირი ფრენები უნდა აღდგეს, ამას კი კალაძე და კობახიძე როგორ გვაგუებენ. ეს ყველაფერი არის ისტორიული ტალახი, რომლის ჩამორეცხვაც გამორიცხულია. სამწუხაროდ დარჩა ჩვენს თაობას მოღალატის სახელი. დიახ, მოღალატის ალატის ერის, რომელმაც ისტორიულ ძმას უღალატა ისტორიულ მტერთან ომში. Ну დამიწყებთ იმის მткиცებას, რომ ხალხი უკეთესი ვართ ვიდრე მთავრობა. მთავრობა წარმოადგენს ხალხს და არავის აინტერესებს ნიკო მიქაია და პავლე პეტრიაშვილის თუ პეტრე პავლიაშვილის რა პოზიცია აქვს, აინტერესებთ რა პოზიცია აქვს მათ არჩეულ მთავრობებს. ხო და გჭირს, რაც გჭირს, ჩვენს წინაპრებს გაუმარჯოს, არ ვიცი. წინაპრებს ნამდვილად არ მოუჭრიათ ჩვენთვის თავი არც მეგობრობაში, არც ძმობაში, მაგრამ ფაქტია, რომ შეუძლებელია ნიკო მიქაიას ახლა არ დაეთანხმო. ნიკო, მოგესალმები, მადლობა ჩართვისთვის. კი, ნამდვილად შერცხვენილები ვართ უკრაინელების წინაშე, რამდენი ხალხიც არ უნდა გამოვიდეთ ქუჩაში, როგორი მხარდაჭერაც არ უნდა გამოუცხადოთ ვერბალურად, ჩვენ უკრაინელებს დღეს ვერ ვეხმარებით. ვერ ვეხმარებით. და მის მოქალაქეს, მათ შორის საქართველოს მესამე პრეზიდენტს კლავთ კლინიკაში. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. პირველი რიცხვი დაუწყებ არის ის, რომ მიულოცავ უკრაინის უმაღლეს მთავარსარდალს ვოლოდიმირ ზელენსკის დაბადების დღეს, ადამიანს, რომელიც ცვლის საერთოდ რაღაცა მსოფლიოს გეოპოლიტიკას და ყალიბდება როგორც ახალი არქიტექტორი, ახალი მსოფლიო წესრიგის, ხო? ეხლა შეეხება თქვენს თემას, დიახ, სამწუხაროდ ვართ იქ, სადაც ვართ და ვერავის ვერ დავაბრალებთ გარდა საკუთარი თავისა. საკუთარ თავს უნდა მოვთხოვოთ პასუხი იმ ისტორიული სირცხვილისთვის მართლაც, რაც გჭირს. მე
ai თქვენ ხა ჩემ პოსტი წაიკითხეთ და სხვათაშორის ერთადერთი ეგრეთ წოდებული დახახავება ამ პოსტზე შეგიძლიათ ნახოთ ვინ არის ეს არის ბატონ შამათავა რომელიც ზუგდიდში არის მერიის თანამშრომელი ქართული ოცნების წარმომადგენელი და ერთ-ერთი სამსახურის უფროსი ასე ვთქვათ ხო ანუ ნათელი არის ფაქტია საიტკენ მიყავართ ამ ხელისუფლებას მიყავართ პირდაპირ ისulit რუსეთისკენ თუ აქამდე კიდე დაუშვათ აი 2021 წლის ჩათვლით კიდე ვიღაცას ილუზია ქონდა იმისი რომ რაღაცა ჩვენ შეიძლება უყავდეს ხელისუფლება რომელიც რუსეთს ვითომ არ აღიზიანებს არადა სინამდვილეში პროდასალურია ეხლა უკვე ყველაფერი არის ნათელი რა შეეხება საქართველოს მესამე პრეზიდენტს ეს არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი საკითხი ასე ვთქვათ ჩვენ და უკრაინელებს რომელზე პასუხსაც ითხოვს უკრაინის საელჩო აგერ უკვე რახანია და ვერიღებს თავი დავანებოთ. მოდი აი ყველაზე მნიშვნელოვან რაღაცაზე გავაკეთოთ აქცენტი რა. ჩვენ გვახსოვს ბატონი ზელენსკის ვიდეო მიმართვა. მსგავსი ვიდეო მიმართვა ზელენსკის არ ჩაუწერია არავისთან მიმართებაში, რაც მან გააკეთა ასე ვთქვათ საქართველოს ხელისუფლების მისამართით, რომ თხოვა რომ გამოუშვით ეს ადამიანი და გაუშვით ეს ადამიანი და რას ვხედავთ საპასუხოდ ნუ კობახიძე ღარიბაშვილი ვოლსკის ასე ვთქვათ და კავაძის რაღაცა გაუგონარდაცინვას და სადღაცას გამოკეტილ პრეზიდენტს რომელიც ვითომ რაღაცა თავის ტვიტერებით გვესაუბრება რომ ვართ ძალიან ესეთი ერი რომელიც მივილტვით დასავლეთისკენ მაგრამ სინამდვილეში არაფერს არაკეთებს იმისთვის რომ მართლა თავი არ მოგჭრას აი ესე სახალხოდ და რაღაც ისტორიული ტალახი არ შევიზილოთ, ხო? მე ვხედავთ მიხეილ სააკაშვილს, რომელიც ფაქტობრივად არის უკვე სიკვდილის პირას მიყვანილი ამ ხელისუფლების ხელში, მაგრამ ალბათ კოვიდი კიდევ უფრო დაამძიმებს მის მდგომარეობას, ამაზე ლევან ფერაძე ცოტა ხანში ძალიან არ მინდა ამ ყველაფრის თქმა, მაგრამ მოდით დავარქვათ ყველაფერს თავის სახელი. ჩვენს ხელისუფლებას რაც ქვია უკვე, ხო? ყველასთვის ნათელია. არ არსებობს თვითონ ქართული ოცნების მხარდამჭერებიც კი აღიარებენ, რომ ეს არის პრორუსული ხელისუფლება. მაგრამ რა შვება ამ შემთხვევაში ხალხი? ხალხი არაფერს არ შვება, რაღაცა გარინდულია. იძახის რომ აი მე ხო გამოვედი მაგალითად იგივე 20 ივნისს, ხო? აი ხა წინა წლის 20 ივნისს გულისხმობ და არა გავრილოვის ღამეს. კი, ბუნებრივია, გამოვიდა ხალხი და დააფიქსირა თავისი პოზიცია. მაგრამ მხოლოდ ერთხელ ასე ვთქვათ ადამიანების გამოსვლა არ არის საკმარისი რა. ჩვენ ადამიანები მას საზოგადოებამ უნდა მოახერხოთ ის რომ მე მესმის რომ ვიღაცებს შეიძლება წუხილები ქონდეს იგივე პოლიტიკურ ორგანიზაციებთან პოლიტიკურ ლიდერებთან ვიღაცა შეიძლება ამბობდეს რომ მე არ მინდა იქ დავდგე არ მინდა ამასთან დავდგე მაგრამ როდესაც საქმე ეხება შენ სახელმწიფოს როდესაც ეხება საქმე შენს ასე ვთქვათ მისიას ხო ჩვენი თაობის მისია არის ძალიან რთული არ არის მარტივი ვთქვათ სიტყვაზე თავისუფლების მოპოვება რაც ჩვენმა წინა თაობამ გააკეთა, მაგრამ არც ნაკლებად რთული არის ასე ვთქვათ მისი შენარჩუნება და ძალიან სამწუხარო არის რომ ჩვენ ამ ყველაფერს ასე ვთქვათ ვეგუებით და ვეგუებით ფაქტობრივად იმას რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ და რაღაცა ერთმა ოლიგარქმა რომელიც გამოკეტილია სადღაც თავის სასახლეში ფაქტობრივად დაგვაკარგინოს ის რაც ზვიად გამსახურდიან და მერაბკოსტავა მოგვიტანეს თავიანთი სისხლით სადაც 9 აპრილს დაიღუპნენ ადამიანები ამ თავის ფლების მოსაპოვებლად ხო და შემდეგ 30 წლის განმავლობაში აი ესე ვიბრძვით და ფაქტი არის რომ ერთი რაღაცა რუსეთში განვიდრებული ოლიგარქი თავისი აი ამ პატარა საცეცებით და მონების ხელისუფლებით მოდი მე ესე ვიტყვი პირდაპირ იმიტომ რომ ესენი არიან მონების ხელისუფლება გვართმევს ჩვენ ამ ძალიან მთავარ ამას ხო ნიკო ცოტა დრო გვაქვს იმიტომ რომ ბატონი ლევანიც უნდა შემოვიყვანოთ ეთერში და მე მინდა გავამახვილო ყურადღება იმაზე რომ როგორც ხედავთ ჩვენ საქართველოს ხელისუფლებას საქართველოს მოქალაქეებს საქართველოს ხელისუფლების იმედი აღარ უნდა გქონდეს ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული უკრაინის გამარჯვებაზე თქვენ დასაწყისში თქვით რომ ის აუცილებლად გაიმარჯვებს დღევანდელ იუბილარი პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის ხელმძღვანელობით და რა გაძლევთ ამ გამარჯვების იმედს იმიტომ რომ ბოლო პერიოდში მათ შორის ომის შემსწავლელმა ინსტიტუტმაც გამოაქვეყნა არაერთი ცნობა იმის შესახებ რომ რუსეთი ხელახალი
ქვეყნისთვის და ამ ტუტებისთვის ემზადება უკრაინის გვაქვს ცნობები აბრამსების და ლეოპარდების ჩასვლის შესახებ რა პერიპეტიებია ტანკების გადაცემასთან დაკავშირებით და საბოლოოდ გადაწყდა თუ არა გერმანიის დადებითი პასუხი. კი, გერმანიის დადებითი პასუხი გადაწყვეტილია, მაგრამ სანამ ამ თემაზე გადავიდოდეთ, უბრალოდ ერთი რამე უნდა ვთქვათ. ჩვენ რო ჩვენ ძალიან ბევრი რამ გამოგვრჩა, მას შემდეგ რაღაცა რუტინულ ფაზაში გადავიდა ეს ომი. არამარტო ტანკები, ასე ვთქვათ, წავიდა უკრაინაში, არამედ წასული არის ძალიან დიდი რაოდენობით შეიარაღება, თუნდაც მძიმე არტილერიის სახით, ხო? დიდი რაოდენობით შეიარაღება რაკეტების სახით, რომლებსაც უკრაინა იყენებს ყოველდღიურად ფაქტიურად ამ ფრონტში. ახლა რაც შეეხება მეორე ფაზას, ასე ვთქვათ, ომის. კი, რუსეთი რომ მეორე ფაზისთვის ემზადება, ეს ყველასთვის არის ნათელი. მაგრამ აქ ლაპარაკი არის რაზე, რომ ყოველთვის არსებობს ესეთი მეორე ფაზა, მაგრამ ეს მეორე ფაზა უკვე ნიშნავს დასრულებას, ხო, და დამთავრებას ამ ყველაფრის. რაც შეეხება ახლა შეიარაღებას, დიახ, დღეს უკვე გერმანიის ხელისუფლებამ დაადასტურა, რომ თავად გაგზავნის 14 ლეოპარდორის ტიპის ტანკს უკრაინაში და ასევე აძლევს ყველა სახელმწიფოს იმის უფლებას, რომ გერმანული ტანკები გაგზავნონ უკრაინაში, რაც უკვე ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად პოლონეთიდან წავა 70-მდე ლეოპარდორი, სლოვაკეთიდან წავა ტანკები, ასევე ლეოპარდები და ესპანეთს ჰქონდა ეს დაახლოებით 5-6 თვის წინ ნათქვამი, რომ თუკი გერმანია მისცემდა მას უფლებას, ისინიც გაგზავნიდნენ ტანკებს, მაგრამ ესპანეთის პოზიცია ჯერჯერობით არ ვიცი. და ასევე გუშინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ეს არის ბატონი კოვტუნი, რომელიც არის უკრაინის საჰაერო ძალების სარდალი, მან გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინელმა პილოტებმა დაიწყეს ამერიკაში გადმომზადება, ასე ვთქვათ, F-16-ებისთვის. ანუ ეს ნიშნავს ფაქტობრივად, იცით როგორ არის, შეტევითი ომი ძალიან რთული სათქმელია. ახლა შეტევით ომს ჩვენ თუ დავარქმევთ იმას, რომ უკრაინელები მოსკოვისკენ გაიწევენ, ეს ცოტა არარეალური თემა არის, მაგრამ შეტევას ჩვენ ხედავთ უკვე შეტევას, ხო? ანუ ხერსონის განთავისუფლება შეტევა არ იყო ხარკოვის თავისუფლება, შეტევა არ არის მაგალითად ის, რაც დღეს ხდება იგივე დონეცკის მიმართულებით და ჩვენ ხედავთ ასევე ყირიმის ცხელწერტილებს და ასე შემდეგ. გასაგებია და ბოლო. მე ვფიქრობ, მიუხედავად იმისა, რომ ალბათ ძალიან ძიმე პროცესია, ძალიან მნიშვნელოვანია ომის ასეთ ფაზაზე კორუმპირებული ჩინოვნიკების გათავისუფლება. ეს არის მაგალითი იმისა, რომ არავის არაფერი არასდროს არ ეპატიება მათ შორის საკუთარი გუნდიდან. შეაფასეთ თუ შეიძლება ის წმენდა, რაც ჩაატარა ზელენსკიმ გუშინ დღეს გუშინ წინ. იცით რა არის, ეს მოსალოდნელი იყო ეს წმენდა. მე შეგახსენებთ იმას, რომ ლენდლიზი უნდა მოქმედებულიყო 1 ოქტომბერს, მაგრამ არ არის ჯერ ამოქმედებული და ზუსტად აი ამის დამსახურება არის ეს ყველაფერი. ანუ თვითონ ამერიკელები ცოტა ფრთხილად არიან, რომ არენდობოდნენ კორუმპირებულ ჩინოვნიკებს. იცით როგორ არის, არენდობოდნენ უკრაინელებს, მოდი ცოტა უტრირება არის, იმიტომ რომ რაღაცა არ გავაჩინოთ ხალხში იმისი განცდა, რომ რაღაც უკრაინას არენდობიან ამერიკელები. არა, უბრალოდ აი ამ ჯერჯერობით მაინც საბჭოთა სისტემაში მყოფ სახელმწიფოს. სხვა შეიძლება რასაც ებრძოდა მიხელ სააკაშვილი უკრაინაში. სწორედ ამიტომ იყო ის რეფორმების საბჭოს ხელმძღვანელი და ამიტომ ყავდა მას უამრავი მტერი თვითონ. ზელენსკი მეხლა რაც გააკეთა ამერიკელებს აჩვენა ნათლად, რომ ის არავის დანდობას არაპირებს და ეს ნაბიჯი ფაქტობრივად არის ის, რომ კორუფციასაც ებრძვის ზელენსკი, არამარტო რუსეთს, არამედ რუსულ კორუფციას. ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. მე თქვენს და პირველად რო ვიყავი სტუმრად, მაშინაც ეს თქვი და დღესაც ამას ვიმეორებ, ჩვენ აუცილებლად მოვიგებთ ომს. მიხეილ სააკაშვილიც აუცილებლად იქნება თავისუფალი და საქართველოს ხელისუფლებაც წავა იქ სადაც წავა. ჩვენ ძალიან კარგი მომავალი გვექნება და მისამართ. მადლობა ამ ოპტიმიზმისთვის. ველოდები თქვენს სტატუსს. მხოლოდ უკრაინელების იმედად ვართ დარჩენილი სამწუხაროდ. კი, ასე არის. კარგი ამბავი გითხრათ, კარგი გეტყვით, ასე იწყება ყველა კარგი ამბავი ნიკო მიკაიას Facebook გვერდზე, რომელიც ჩემი აზრით არის ძალიან კარგი ანალიტიკოსი უკრაინის პრობლემების და ომის. მომშვიდობები ნიკოს, ახლა მოვისმინოთ ბილ ბრაუდერის კომენტარი, რომელიც მან ცოტა ხნის წინ მისცა პოსტფაქტომის ჟურნალისტს ანა ასათიანს, სადაც ბილ ბრაუდერი საუბრობს მაგნიცკის სიაზე, მიხელ სააკაშვილის მწამებლების შესახებ. ამ სიაზე მუშაობა პრაქტიკულად დასრულებულია. გუშინ ლონდონში ერთმანეთში ხდნენ
როგორც ფილ ბრაუდერი, ისე მიხელ სააკაშვილის ადვოკატი მიკელე დე ანჯელო და მიხელ სააკაშვილის ბიძა თემურ ალასანია, საიდანაც შევიტყვეთ სწორედ ფილ ბრაუდერის ტვიტიდან შევიტყვეთ, რომ სიაზე მუშაობა დასრულებულია. ჩვენ შევეცდებით მეორე გადაცემაში ამ სამეულიდან ვინმე ჩავხვდეთ პირდაპირ ეთერში, როგორც ვიცით თემურ ალასანია გზაშია, ამიტომ ეს ვერ მოხერხდება და ალბათ მიკელე დე ანჯელოც ბუნებრივია ამერიკაში ბრუნდება. მოთ ახლა მოვისმინოთ ფილ ბრაუდერის კომენტარი და გავაგრძელოთ საუბარი ლევან ფერაძესთან ერთად. I've met Mikhail Saakashvili many years ago, followed his career. Mikhail Saakashvili წლების წინ გავიცანი. მის კარიერას თან ყოველთვის ვადევნებდი. ჰონიერი და ჯანმრთელი იყო. ორი კვირის წინ სოციალურ მედიაში მისი ფოტო გავრცელდა. ჩემთვის აშკარა გახდა, რომ მას პატიმრობაში არასათანადოდ ეპყრობიან. ბრწყინვალე და ჯანმრთელი ადამიანი იყო. ახლა ფაქტიურად ჩონჩხია დარჩენილი. ამ ფოტოს ნახვისას იმდენად შოკირებული ვიყავი, რომ უამრავი მოგონება დამედგა თვალწინ. სერგეი მაგნიცკისას ნელ-ნელა კლავდნენ. Saakashvili, he's just that Saakashvili. He's თქვენი მთავრობის მტერია. მთავრობისა, რომელსაც პრორუსული კავშირები აქვს. ვლადიმერ პუტინი სააკაშვილს მას შემდეგაა გაბრაზებული, რაც ის მას 2008 წლის ოკუპაციის დროს მეტყად დაუდგა. ეს პუტინის შურისიებაა. 9-ზე 9-ია, რომ სააკაშვილს ნელ-ნელა კლავენ. ის უნდა გაათავისუფლონ და ისეთ ექიმებს გადააბარონ, ვისაც მისი სიცოცხლის გადარჩენა შეუძლია. Disaster for the Georgian. Ენით აუწერელი კატასტროფა იქნება საქართველოს მთავრობისთვის, თუ მიშა ციხეში მოკვდა. მათი პასუხისმგებლობა მისი დაცვა. და თუ კი ისინი უარს თქვიან მის გადარჩენაზე, ამაზე პასუხს აგებენ. They will bear the responsibility. ხო, უბრუნდებით პირდაპირ ეთერში მიხელ სააკაშვილის თემით. როგორც უკვე ცნობილია, მას გუშინ საღამოს დაუდასტურდა კორონავირუსი. კორონავირუსი ძალიან მამნებელია განსაკუთრებით სხვადასხვა დაავადებებით თანმხლები პაციენტებისთვის, მით უმეტეს თუ იმუნიტეტი დაბალია და ჩვენ ყველა ვიცით და ამას აღიარებს ქართული ოცნების ხელისუფლებაც, მათ შორის ვივამედის კლინიკაც, რომ მისი მდგომარეობა იმდენად მძიმეა, რომ მიხელ სააკაშვილი კლინიკიდან 100 მეტრში სასამართლომდეც კი ვერ მოჰყავდათ. და ახლა ამბობენ, რომ ის იმდენად კარგად არის, რომ რეანიმაციულ განყოფილებაშიც არ შეჰყავთ, იმიტომ რომ ნუ როგორც მე მოგვიანებით გავიგეთ, რაც რეანიმაციულ განყოფილებაში უნდა იყოს, მას ეს მოწყობილობები პალატაში აქვსო, არ ვიცი ეს მექიმი არა ვარ, მაგრამ ფაქტები ასეთია. ვანე ჩხეიძე, რომელიც არის კლინიკა ვივამედის ხელმძღვანელი, არაძლევდა მიხელ სააკაშვილის რეკომენდაციას, რომ მიესულიყო და ჩვენობა მიეცა სასამართლოში, ამიტომ ის რაღაცა გაურკვეველი არქაული დროის ტექნიკით ჩართეს რამდენ ერთხელ და წესერათ ვერც კი დავინახეთ, და რაც დავინახეთ, ისიც შოკის მომგვრელი იყო. ახლა კი ამბობენ, რომ ის კორონავირუსის პირობებშიც ამდენი თანხლები დაავადების კვალდაკვალ თავს კარგად გრძნობს და რჩება პალატაში რეანიმაციული განყოფილების გარეშე. ბატონი ლევან ფერაძე, ექიმი არის ჩვენი სტუმარი, რომელიც კარგად იცნობს მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას და ზედ დამატებულ კორონავირუსს, რა შეიძლება მოუტანოს ან ავნოს მიხელ სააკაშვილს, ის უფრო კარგად აქვეყნებს. ბატონ ლევან, მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. პირველი რაც მინდა გკითხოთ, მიხელ სააკაშვილი და ზოგადად კლინიკა ვივამედი არის კარანტინში. მასთან 2 იანვრის შემდეგ არ უშვებენ არავის გარდა შალვა ხაჭაპურიძისა, ადვოკატისა და გარდა დედისა. არც დედას, არც შალვა ხაჭაპურიძეს კორონავირუსი არ დაუდასტურდა. კლინიკა ვივამედში ამბობენ, რომ ქთანი, რომელიც შედის პაციენტთან, მასაც არ დაუდასტურდა. როგორ შეიძლება გადადებოდა დამართნოდა მიხელ სააკაშვილს კორონავირუსი, თუ კორონა ირგვლივ არავის არ აქვს? როგორ შეფრინდა ამ დახურულ სივრცეში, სადაც მზის შუქიც კი ვერ აღწევს კორონა ინფექცია? მე ალბათ ერთ-ერთი მთავარი კითხვა არის, მოგესალმებით, ქალბატონ გიულის კორონა არ აქვს, არ აქვს ასევე ხაჭაპურიძის კორონა. არც ექთანს, ქალბატონ ქეთის, არც ექთანს და არც მკურნალებს. არც ექთანს. სავარაუდოდ ხა ჩვენ გქონდა მაღაზიის მსჯელობა, ისევ ალბათ მეტ პერსონალის პრობლემა არის, რომელსაც არის კორონავირუსის ფორმები ისეთი, როცა არ არის გამოვლენილი კლინიკურად, მაგრამ დაავადებელი არის კორონავირუსით. არსებობს კიდევ ერთი ეჭვი, რომ მას არ აქვს კორონა ინფექცია, რომ მისი მდგომარეობა მძიმდება და უნდათ კორონას დააბრალონ მიხელ სააკაშვილის მდგომარეობის დამძიმება. თქვენ გამორიცხავთ თუ არა ამ ეჭვს? უბრალოდ ძნელია იმის მტკიცება, რაც არიცი ზუსტად და რა რაც ხელშესახები დოკუმენტაცია არ აქვს. ვივამედი ამბობს, რომ
rapid testi dau destul de așa, dacă PCR-i ce au dat de PCR, nu-ți da destul. Mă gândesc, dobis haris, hiram de natar se pop, sam șapoș, hiram de mimă. Dobai, mașini machedan dau iți ustun, dobis haris, hiram de natar se pop, sam șapoș, arts clinicis mimat, arts cartuli, samartule, brevi, sepsis mimat, imitoro, Saakashvili shemtkhovashi, mistvis ar arsebobs sa kartuli kanondebloba, gamosulia kartuli kanondebloba da ar arsebobs mis normaluri mkurnaloba, rogorc daadastura am sasamalo procesma. Me metsats getqvit ra Saakashvili dghes gacherebmen siktvel sisotskhlis khvarze da es rats Saakashvilis emarteba ekhla ყველაზე მეტად გავს არა ევროპას, არა დაუშვათ ჩინესაც კი გნებოთ მონღოლეთს. Ეს არის შუა საუკუნეებრივი წამება, ჩოლო ერეტიკოსებს რო აწამებდნენ ინკვიზიტორები, ინკვიზიციის ხელში არის, რომელიც მას აშერებს სიკვდილ სიცოცხლის ზღვაზე. Მე არ გამიკვირდება ესპანურ ჩექმას თუ შოვის, სადმე კობახიძე და ჩააცმევენ ეგრეთწოდებულ ესპანურ ჩექმას, საწამებელი იყო, წამების პირობებში ყავთ სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე. Ეს კიდე სხვა თემა არის, იმიტომ რომ Saakashvilis მიმართ არ მოქმედებს არც ერთი ქართული კანონი, ქართული კანონმდებლობა. იმიტომ რომ თუნდაც ეს გაწელილი პროცესები რა ავიღოთ, ხო? Მე იმ დღეს პოსტის დავწერე, რომ ვინცა პროცესებს წელო შეგნებულად მეთქი, აუცილებლად მოხდებიან ჯერ Saakashvilis სიაში და შემდეგ სისხლის სამართლის პასუხისგებლობის ქვეშ იქნებიან მეთქი. Და რატომ? აი ბილ ბრაუდერის სიაზე სწორედ Saakashvilis სიაზე გრეთა მაგნიცკის სიაზე, რომელიც არა მხოლოდ შეერთებულ შტატებში და კანადაში, არამედ გავრცელდა ევროპის უამრავ ქვეყანაში და ამაზე მუშაობს ის ადამიანი, რომელსაც დევნიდა თავად რუსეთის ფედერაცია, მისი ადვოკატი იყო მაგნიცკი, რომელიც რამდენიმე თვეში მოკლეს რუსულ ციხეში და ამის შემდეგ ბილ ბრაუდერმა გადადო ყველაფერი გვერდზე, რომელიც მოღვაწეობდა მანამდე რუსეთში და 230 მილიონი დოლარის გაფლანგვისთვის დაიწყო გამოკვლევა, დაიწყო მოკვლევა და როდესაც ხელისუფლება მიხვდა, რომ მასზე გავიდოდა და ამის შემდეგ დაიწყო მისი დევნა, მან მოასწრო რუსეთის დატოვება, მაგრამ სერგეი მაგნიცკი, მისმა ადვოკატმა სიცოცხლე ვეღარ გადაარჩინა, ამის შემდეგ იწყება მაგნიცკის სიის ისტორია და ის ვრცელდება უამრავ ადამიანზე მსოფლიოში, დევნილზე მათი ხელისუფლების მხრიდან და ამათ შორის ახლა აღმოჩნდა მიხალ Saakashvilis სია, მისი მწამებლების გვარები. ამ სიაზე მუშაობა პრაქტიკულად დასრულებულია, როგორც ჩვენ თავად ბილ ბრაუდერისგან შევიტყეთ, ამას სახსენებ და ახლა ბატონო. კი ბატონო, მე მინდა რომ სასამართლო მას გაითვალისწინოს. ამას დასწინოს ხოთა შორის ცოტა ხნის წინ თავად ნინო ნადირაძე. სასამართლო მას გაითვალისწინოს ეს ყველაფერი, უბრალოდ სასამართლო ეხლა დაემსგავსა ფარს. იმიტომ რომ არაფერი აღარ არის გამოსაყოლებელი, არაფერი აღარ არის დასამტკიცებელი, არსებობს სოფლიოში ცნობილი ექსპერტების დასკვნები, გაცემულია ყველა კითხვაზე პასუხი და რატომაც ხელისუფლება ყველაფერს ამბობს, არ ჭამს იმაშება, იმაშება, გარდა იმისა, რომ არსებობს ასევე დადასტურებული ლაბორატორიული დასკვნა, რომ Saakashvili არის მოწამლული რამდენიმე მძიმე მეტალით, მათ შორის დარიშხანი და ვერცხლის ხუთ, ხო? ამას ჭირდება 301 ხელის მოწერა და გაშვება სასამართლოს დარბაზიდან. Ara tu gadavadeba, ara პირდაპირ გაშვება, იმიტომ რომ 3-4 პუნქტია, რომელიც პირდაპირ საქართველოს კანონმდებლობით ითვალისწინებს Saakashvilis პატიმრობის და განთავისუფლებას. Მე მინდა ეს გაითვალისწინოს უყველა და საშინელება, როცა ამ სიბინძურეში მონაწილეობას იღებს ექიმები და იქ რაღაც სისულელების ლაპარაკი მიდის, რომ ოჯახს არ მიაქვს შესაბამისი საკვები. აი წარმოუდგენელია. ეს ყველაზე გულისამრევია, ალბათ, რომ ექიმი ღებულობ ამაში, რის, ანუ რის ფასად უნდა მიიღო ადამიანმა, ესე როგორ უნდა დაეცერო, ახსნა ყველა რაღაცა სისულელე. ოჯახი კლავს მე. ოჯახის არ მოაქვს შესაბამისი საკვები Saakashvilis, როცა მე პირადად ვარ იმის მომწერა, რომ მე აქვს ის რასაც ითხოვს Saakashvili 1000 ეთხე რაღაცა მოუნდება, ორ კოს ჭამს და მესამე კოზე უკაცრავად და ღებინება იწყება. ეს წარმოუდგენელი რაღაცაა. ამ უნდა და ამ ქალბატონს ბატონ ლევან რომ ოჯახი ყავს. არაფერ გამართლება უნდა და გამართლება უნდა და იმისა რომ Saakashvili დღესაც ყოველდღიურად დაახლოებით 700 გრამამდე იკლებს. აი ამ წუთში ჩვენ რო საუბრობთ, ყოველ დღეს Saakashvili იკლებს დაახლოებით 700 გრამს. ყოველ დღეს Saakashvili საკოს და 18-ამდე სიცხე. მიუხედავად COVID-ის არსებობისა თუ არა არსებობისა. COVID-ზე ვისაუბრეთ. COVID-ს რა შეეხება? თუ მას მართლა აქვს COVID ინფექცია, რა შეიძლება განავითაროს ამ
მოკლები დაავადებების ფონზე. თან არ უნდა გავიწყდეს, რომ პირველი კოვიდის ისტორია მიხელ სააკაშვილისთვის ძალიან ძიმე იყო. იმდენად, რომ მას ძილის რეჟიმი აურია, რაღაც ფსიქოტროპული წამლების მიღებაც სწორედ ამის შემდეგ დასჭირდა, როგორც მისი ჰოლანდიელი ექიმი ამბობს, ხომ? კოვიდი არის ერთ-ერთი ვერაგი დაავადება. Განსაკუთრებით პოსტკოვიდური სიმპტომები. Როგორი იოლი ფორმითაც არ უნდა წავიდეს, იგი თავისი 5-დღიან თუ 6-დღიან პერიოდში, პოსტკოვიდური გართულებები არის არაპროგნოზირებადი. იგი გართულებას იწვევს გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე, ნევრალურ სისტემაზე, რა თქმა უნდა, იმუნოდეპრესია ხდება ორგანიზმში ძალიან ძლიერ. ერთადერთი მარტივად გავიარე, მაგრამ პოსტკოვიდი იყო ერთი თვის განმავლობაში. ეს არის უძილობა, ეს ყველას აქვს პრაქტიკულად ახლა განსაკუთრებით ეს ბოლო შტამი მოხდილი, მე თვი კიდევაც ეთხელო, დაანებეთ თავი სტატისტიკას, ყველა მოიხდით მეთქი და ზუსტად ეგრეს მოხდა თქვენს ეთერში მაგნათქომი. ხო და იმუნოდეპრესია, ხო წარმოგიდგენთ სააკაშვილის იმუნოდეპრესია რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ძალიან მაღალი შანსი აქვს სეფსისის განვითარების, იმიტომ რომ მას რამდენიმე ინფექციური კერა აქვს ორგანიზმში და ეს ნიშნავს, რომ ძალიან თავისუფლად შეიძლება განვითარდეს სეფსისი და ფაქტიურად მივიდე სააკაშვილი იმ მდგომარეობამდე, როდესაც მისი გადარჩენა შეუძლებელი იქნება რა. კიდევ ერთი რაღაცა არის აქ, წარმოიდგინეთ, ახლა ერთადერთი რამის გამო ვარ მადლობელი მე ვიმამედის, რომ არ გადაიყვანეს სააკაშვილი რეანიმაციაში და რატომ მაგასაც გეტყვით. ყველაზე მე ხშირად და ყველაზე ვირულენტული შიდა გოსპიტალური შტამები არის რეანიმაციაში. ძალიან კარგია, რომ პალატაში მოეწყო სააკაშვილისთვის მონიტორის და დაუშვათ იქ ჟანგბადის ველი წესთ მიცემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ანიმაციაში მე დარწმუნებული ვარ, ვივამეში ეგრე არის ყველაზე, არა მარტო საქართველოს მაგრამ ჰოსპიტალური შტამი სააკაშვილისთვის ჩათვალეთ, რომ არის სასიკვდილო განაჩენი. თუმცა ამათ უკვე გამოტანილი აქვს სასიკვდილო განაჩენი სააკაშვილის და კიდევ მეორე მას ამყოფებენ სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე. ეს არის ამიტომ ახლა ექიმების ღია განაცხადი, რომ ეს ადამიანი უნდა გაიყვანონ ამ ქვეყნიდან და მის ჯანმრთელობა სჭირდება კვალიფიციური მიდგომა და არა რაღაც სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზე თამაში. ეს არის სწორედ ამ ექიმების კრიტიკა. ძალიან ხშირად გვეკითხება ხელისუფლება, მათ შორის კობახიძე, აბა ომი გინდათ? მე ვარ აბსოლუტურად გაწონასწორებული ადამიანი, ექიმი, მშვიდობიანი, კანონმორჩილი ადამიანი. სააკაშვილი რო გარდაიცვალოს მართლა, მე ვეკითხები ხა ხელისუფლებას, ომი გინდათ, შინა ომი გინდათ? ესენი რეალურად ფიქრობე, რომ ამათ ესე ხახოვით ჩერჩებათ, როგორ ჩერჩათ არჩევნების მოპარვა, როგორ ჩერჩათ ამ უკრაინის წყალობით ასეული მილიონების გაკეთება და ლარში გაჭიმული 40 კილომეტრი. თქვენ გონიათ რომ შექჩი? მე პირადად აი მაგის გარანტიას ვაძლევ ხელისუფლებას. გავაკეთებ იმას, რაც არასოდეს, აი ვერასოდეს ვერ ფიქრობდი, რომ გავაკეთებდი ყველაზე რადიკალური ნაბიჯების ჩათვლითაც კი. ყველაზე რადიკალური ნაბიჯი და ჩახედეთ სიმართლეს თვალებში. დღეს სააკაშვილს ყავს უფრო მეტი გულწრფელი მომხრე, ვიდრე ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას, მათ შორის ქართულ ოცნებას. ეს არის უზარმაზარადობის ხარ და ჩემნაირად ფიქრობ ძალიან ბედა. მე კიდე გეკითხებით, სააკაშვილს რაღაცა დაემართოს? ომი გინდათ? თუ გინდათ, ესო მე ამბობს, თქვენ მიიღებთ. არავის არ ეგონოს რომ დარჩება თავის კაბინეტში, არავის არ ეგონოს რომ შეჩება ეს მოპარული მილიონები. ყველას ყველაფერს გაუხსენებს ქართული საზოგადოება. სააკაშვილის სიკვდილს არავინ არ აპატიებს ამ ხელისუფლებას, დაწყებული ივანიშვილიდან დამთავრებული აი მოსამართლემ, რომელიც თვენახევარია ჭიმავს სასამართლოს და ელოდება სავარაუდოდ ამის გარდაცვალებას, ან იმას, როდის იქცევა ბოსტნეულად სააკაშვილი, ხო? ამის მოთმენა აღარ შეიძლება უკვე. ეს არის აი წარმოუდგენელი რაღაცა არის რა. კიდევ ვიმეორებ, სააკაშვილს ყავს დღეს ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიაზე მეტი გულწრფელი მომხრე. ის მომხრეები კი არა, რომლებიც 300-400-ლარიანი ხერფასებით არიან ჩამოკიდებული ქართულ ოცნებაზე და მათთვის ეს მართლა ვერც ვერაფერს ვეტყვი, ლუკმანპურის ფულია. რეალურად ადამიანი რომ ეს თავს გა, მე პირადად ვძათავარ ჩემი სიცოცხლის გაწერვითაც კი ეს ხელისუფლება მოვაშორო აქაურობას, აი თუ ისინი არ მიიღებენ რადიკალურ ნაბიჯებს, რომ სააკაშვილი გათავისუფლდეს და სააკაშვილი სასწრაფოდ გადავიდეს შესაბამის სამკურნალო დაწესებულებაში. მას დღეები დარჩა. მე ამას რეალურად გეუბნები. მე არაფერს არ ამატებ, არ ყოველდღიურად იკლებს 700 გრამს, 9 კილოგრამს, 1 კილოგრამს ყოველდღიურად.
Da, amas ucurat sazogadoeba ese, ese ai gamotsxadebul qvelobis kronikas. Baton Leon, didi madlova migulat tkvens gvertit. Ke batono. Zalyan belma mito svata shoris es, ro ai magas rotsova, kho ai qvelaperze tsavlat, ara qvelaze radikalo navejebze tsavlat, absoluturat qvelapes gavaketebt imas ro eseni etkhel da samudamot movashorot am kveqanas. Mătlubă, Leon Peredze, Kimi, Zelen s-a interesat, da, mravlis, mkmeli, gans, hadebabit, megem și dobebit, troibit. Eu sunt atent, s-a informat, eu șem, de când au fost, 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 de când au f